მტრულ საქმიანობაში დახმარება და საბოტაჟი გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვები გრძელდება. ოპოზიცია კითხვებს გაურბის, მმართველი გუნდი კი ამბობს, რომ პოლიტიკა ვერ იქნება დანაშაულის გადაფარვის ინსტრუმენტი. გენერალურმა პროკურატურამ გამოძიება ერთიანი ნეიტრალური საქართველოს მიმართვის საფუძველზე დაიწყო. საუბარია ოპოზიციური პარტიებისა და მათი მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციების ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე თითოეული ჩვენგანისთვის, ძალიან ზოგადად ქვეყნისთვის, ძალიან სერიოზულად ვეკიდებით ჩვენ ამ თემას, იმიტომ რომ საქმე გვაქვს არა ერთ რომელიმე უწყინარ მიმდინარეობ თუ პროცესთან, არამედ ძალიან სერიოზულ სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ძალიან სერიოზულ შესაძლო დანაშაულთან და ამიტომ თითოეული პროცესი, თითოეული ნაბიჯი იქნება დეტალურად შესწავლილი და საზოგადოებას ექნება აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია თითოეულ პროცესთან დაკავშირებით. დანაშაულის ჩადენა, დანაშაულისგან გაქცევა გასაქცევი სივრცე ვერ იქნება პოლიტიკა თუ არსებობს კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული მტკიცებულებები დანაშაულის, მაშინ ამას მოყვება აუცილებლად შესაბამისი რეაგირება განურჩევლად იმისა, ეს ადამიანი პოლიტიკოსია, ფეხბურთელია თუ სხვა პროფესიის წარმომადგენელია. ბევრი ძალა არის ქვეყნის შიგნით, რომელიც ცდილობს, რომ თავისი პოლიტიკური მიზნების მიღწევისათვის აბსოლუტურად არაკანონიერი, ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები განახორციელოს, რაც გარკვეულწილად მათ შორის გარკვეული გარე ძალების მხრიდანაც არის წახალისებული და პროვოცირებული. ამიტომ ამას სჭირდება შესაბამისი სამართლებრივი პასუხის გაცემა. რაც შეეხება ოპოზიციის დამოკიდებულებას გამოძიებისადმი, ეს არ ახალია და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ალბათ ბევრნი ის მონაწილეები, რომლებიც იმ რაღაც გაურკვეველი თანხებით ფინანსდებოდნენ და იმ რაღაც გაურკვეველი თანხებით შემდეგ აორგანიზებდნენ იმ დესტრუქციას და იმ საშინელებას, რაც ვნახეთ რუსთაველზე სულ რაღაც რამოდენიმე თვის წინ და ასევე შეგახსენებთ აი მასალებს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამა თუ იმ პარტიული თუ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ამოიღო. იმ დიდ რეიდსაც შეგახსენებთ, რის შემდეგაც ეს ძალადობრივი აქცია უცებ ერთ დღეს გადაიქცა უკვე არაძალადობრივად. პოლიტიკური კონტექსტით საბოტაჟს ყოველდღე უყურებთ. აბა როდესაც თქვენ მიდიხართ თან, ეუბნებით ევროპულ სტრუქტურებს, რომ მოდი საქართველოს კანდიდატის სტატუსი არ მიენიჭოთ, ეს თუ წამახალისებელია საქართველოს ევროინტეგრაციის და არასაბოტაჟი პოლიტიკური თვალსაზრისით, კი ბატონო, ან ვიზა ლიბერალიზაცია შეუწყვეტეთ საქართველოს მოქალაქეებს, ეს თუ პოლიტიკური ნიშნით საბოტაჟი არ არის, ეს სხვა საქმეა, მაგრამ ამ საბოტაჟის ფორმები რამდენად იძენს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, ეს პროკურატურის გადასაწყვეტია და ამას ერთად ნახავთ ყველა.